უკრაინის პრეზიდენტს თბილისში ელოდებიან, რა არის დაგეგმილი პეტრო პოროშენკოს ვიზიტის ფარგლებში. გამოიყენებს თუ არა პრეზიდენტი ვეტოს უფლებას თვითმმართველობისა და საარჩევნო კოდექსებში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით. ოპოზიციის მოთხოვნა და შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. თურქეთის საავადმყოფოებში ამ დროისთვის ავტოავარიის შედეგად დაშავებული საქართველოს 5 მოქალაქე რჩება. კორეის ნახევარკუნძულზე ვითარება ისევ დაძაბულია. სამხრეთ კორეა დიალოგის გააქტიურების სტრატეგიას ირჩევს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 18 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. სოციალური ქსელის საშუალებით გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის ყოფილი წარმომადგენლის თათია დოლიძის მიმართ განხორციელებული მუქარის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება თავად უწყებამ გაავრცელა. ქართველთა მარშის სახელით გამართული მსვლელობის ორგანიზატორები კი კომენტარს არ აკეთებენ. ბოლო ინფორმაციით მიშა ფეიქრიშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მიშა, გისმენდა. დიახ, თავდაპირველად თათია დოლიძე ამ დროისთვის თბილისის მთავარ სამმართველოში გამოკითხვაზეა და გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობს. დოლიძის თბილისში მთავარ სამმართველოში შესვლა მოამბის კამერამ რამდენიმე წუთის წინ დააფიქსირა. მარიამ დოლიძეს სამმართველოში შესვლის წინ კომენტარი არ გაუკეთებია. სავარაუდოდ საკითხთან დაკავშირებით პირველ კომენტარს განცხადებებს დოლიძე მისი გამოკითხვის შემდეგ გააკეთებს. სოციალური ქსელით ბოლო დროის ყველაზე ხმაურიანი კომენტარები, რაც გამოძიების დაწყების მიზეზი გახდა. სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლით გამოძიების დაწყება შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაადასტურა, თუმცა დამატებითი განცხადებები ამ საკითხზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ჯერ არ კეთდება. კოდექსში მითითებულია სიცოცხლის მოსპობის ან ჯანმრთელობის დაზიანების ან და ქონების განადგურების მუქარა, როდესაც ისაც ემუქრებიან გაუჩნდა მუქარის განხორციელების საფუძვლიანი შიში, ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 1 წლამდე. იგივე ქმედება ჩადენილი ჯგუფურად, არაერთ გზის და სხვა გარემოებების გამო შესაძლოა სასჯელის ზომას 3 წლითაც კი განისაზღვროს. უცნობია დაიბარებენ თუ არა საგამოძიებო უწყებაში ქართული მარშის მონაწილეებს, რომელთა სახელით Facebook-ის მეშვეობით მოქალაქე თათია დოლიძის მიმართ შეურაცხმყოფელსა და მუქარის შემცველი განცხადებები კეთდებოდა და ვრცელდებოდა. ამ დრომდე ქართული მარშის ორგანიზატორები კომენტარებს არ აკეთებენ. უკვე რამდენიმე საათია გია კორკოტაშვილთან და კონსტანტინე მორგოშიასთან ტელეფონით დაკავშირებას უშედეგოდ ვცდილობთ. აღსანიშნავია, რომ ქართული მარშის ორგანიზატორებისა და მონაწილეების მხრიდან სოციალური ქსელით არაერთხელ გაკეთდა კომენტარები საზოგადოებრივი მაუწყებლის მისამართითაც. განცხადებები, რომელიც სოციალური ქსელით ვრცელდება, შეიცავს როგორც შეურაცხყოფას, ასევე მუქარასაც. ქართული მარშის ორგანიზატორები მორიგი საპროტესტო აქცია საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის წინ ანონსებენ და აცხადებენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ქართული მარშის ორგანიზებით გამართულ აქციებს სათანადოდ არ აშუქებს. გარდა ამისა, ქართული მარშის ლიდერები ბოლომდე არ ადასტურებენ, რომ განცხადებები, რომელიც სოციალური ქსელით ვრცელდება, მათ მიერ არის დაწერილი. ამ დრომდე, როგორც ვიგითხარით, ველით მოვისმინოთ დამატებითი განმარტებები. გარდა ამისა, ასევე შეგახსენებთ, რომ ველით თათია დოლიძის მთავარი სამმართველოდან გამოსვლას და მის განცხადებას მოამბეში ზუსტად 20 საათზე ვიხილავთ. მოივალ მიშა ფეიქრიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. გამოიყენებს თუ არა პრეზიდენტი ვეტოს უფლებას თვითმმართველობის და საარჩევნო კოდექსებში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით ეს 21 ივლისამდე გაირკვევა. ვეტოს დადებისკენ გიორგი მარგველაშვილს ოპოზიცია მოუწოდებს. საკითხთან დაკავშირებით დღეს შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გაიმართა. ვეტოს გამოყენების შემთხვევაში უმრავლესობა მის დასაძლევად ემზადება. საუბარია თვითმმართველობის კოდექსში შესატან იმ ცვლილებებზე, რომლის მიხედვითაც თვითმმართველ ქალაქთა რაოდენობა 12-დან 5-მდე მცირდება და საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებაზე, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების წესს ცვლის. სალომე ქოქიაშვილი ჩაგვერთვება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. თავდაპირველად დავიწყოთ იმით, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქვეყანა ერთდროულად 2 ვეტოს ელოდება 2 სხვადასხვა კანონზე, როგორც ჩვენ გვეთქვი, ესენი არის თვითმმართველობისა და საარჩევნო კოდექსები. დღეს სწორედ ამ თემაზე გაიმართა შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად. ამ შეხვედრას თავად პრეზიდენტი არა, მაგრამ მისი ადმინისტრაციის წარმომადგენლები და მრჩევლები დაესწრნენ. უცნობია რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრეზიდენტი, გამოიყენებს თუ არა ის სხვადასხვა კანონზე ვეტოს კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებას. ყოველ შემთხვევაში ამ შეხვედრის დასრულების შემდგომ ოპოზიციური პარტიები სწორედ ამის იმედს გამოთქვამდნენ. გადავალოთ თვალი ზოგადად ვეტოების გამოყენების პროცესს. საქართველოს პრეზიდენტს ამ დრომდე 6-ჯერ აქვს განმინიჭებული ეს უფლება გამოყენებული. უმრავლესობას გაზიარებული აქვს მხოლოდ და მხოლოდ 2 ვეტო. ყველა დარჩენილ შემთხვევაში ვეტო პრობლემების გარეშე იქნა დაძლეული. უკვე ცხადია და უკვე გაცხადებული არის მმართველი გუნდის პოზიციაც, რომ იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს პრეზიდენტი ამ ორ კანონთან მიმართ
გაფართებაში ორივე კანონს ვეტოს დადებს, ორივე ვეტო იქნება დაძლეული. ასეთი არის მმართველი გუნდის განწყობა და პოზიციაში. შესაბამისად ჩნდება შეკითხვა თუ კი წინასწარ არის ცნობილი ის, რომ მმართველი გუნდი ვეტოს დასაძლევად ემზადება, რისთვისაც მას აქვს საკმარისი ხმები, მაშინ რა აზრი აქვს ვეტოს გამოყენებას ჩვენ ეს შეკითხვა დავუსვით დღეს პრეზიდენტის პოლიტიკურ მრჩეველსაც, და მოვისმინოთ ახლა მისი პასუხი. ვეტოს გარდა სამართლებრივი დატვირთვის აქვს პოლიტიკური დატვირთვა, მაშინ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ საერთოდ ოპოზიცია ვერ იღებს ვერც ერთ კანონს და ვერც ერთ კანონზე ვერ ახდენს არსებით გავლენას და მაშინ ვთქვათ, რომ რატომ მოღვაწეობს ოპოზიცია საერთოდ ამა თუ იმ ორგანოში და რა აზრი არა, მაგრამ პრეზიდენტს ისევე როგორც ნებისმიერ სხვა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო შტოს წარმომადგენელს აქვს თავისი პოზიცია, პოლიტიკური შეხედულებები, მოსაზრებები. თუ ოპოზიციური ძალების შეგულიანებით პრეზიდენტი დაადებს ვეტოს, ეს არ იქნება სიახლე. წინა პრეზიდენტი იყო სახელმწიფო ფლანგის პრეზიდენტი, დღევანდელი პრეზიდენტი ჩანს თითქოს მარტო ოპოზიციის პრეზიდენტია. აქ კი რაღაც ჩვენი ქვეყანა იკარგება მთლიანად. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ შემდეგი პრეზიდენტი იქნება არც სახელმწიფო ძალების და ოპოზიციის ძალების, არამედ უშუალოდ საქართველოს პრეზიდენტი. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც საბოლოო გადაწყვეტილებისთვის რამდენიმე დღე გარჩება. 21 ივლისს უნდა მიიღოს საქართველოს პრეზიდენტმა გადაწყვეტილება დააღწევს თუ არა ორ კანონს ვეტოს. მადლობ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადების პროცესს NDI-ის დელეგაციაში აფასებს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საერთაშორისო სადამკვირვებლო დელეგაცია. საქართველოში ოქტომბერში დანიშნული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე დაკვირვების მიზნით ჩამოვიდა. დელეგაცია დღეიდან 21 ივლისის ჩათვლით ხელისუფლებასთან, კანდიდატებთან, პოლიტიკური პარტიის ლიდერებთან, საარჩევნო ადმინისტრაციის, მედიის, სამოქალაქო სექტორის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან შეხვედრებს გამართავს. დღეს შეხვედრები უკვე გაიმართა პრეზიდენტთან და არასამთავრობო სექტორთან. ამ ეტაპზე ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე საკონსტიტუციო რეფორმაზე და როგორ წარიმართა ეს პროცესი, რა კავშირშია ეს არჩევნებთან, რატომ არ შეიცვალა ისე საარჩევნო სისტემა, როგორც უნდა, ასე ვთქვათ, ყველას. მეორე საკითხი პრინციპში, რომელზეც ჩვენ ასევე ვისაუბრებთ, საუბარი არის კონკრეტულად ახალ ცვლილებებზე, რომელიც სავარაუდოდ მალე შევაწალაში. ეს კონკრეტულად ეხება დაკომპლექტების წესს საარჩევნო ადმინისტრაციების. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც ამ ეტაპზე არის ჩვენი წუხლის საკანი, არის ის ინციდენტები, მათ შორის ძალადობრივი ინციდენტები, რომლებიც 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდს და კენჭისყრის დღეს ცალკეულ შემთხვევებში თან ახლდა და არაადეკვატური რეაგირება ამ ინციდენტებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოძიებები იყოს ბოლომდე მიყვანილი და სწრაფად და სრულყოფილად ჩატარდეს. ეს შექმნის იმის მნიშვნელოვან გარანტიას, რომ მსგავსი ინციდენტები ამ წინა საარჩევნო პერიოდში და კენჭისყრის დღეს აღარ დაფიქსირდეს. ჩვენ საერთოდ ვეწინააღმდეგებთ თვითონ ამ თვითმმართველი ქალაქების გაუქმების იდეას, იმიტომ რომ წესით და რიგით ჩვენი ყველას მიზანი უნდა იყოს უფრო მეტი თვითმმართველობა, კიდევ უფრო მცირე თვითმმართველობები და კიდევ უფრო ახლოს მოსახლეობასთან ადგილობრივი სერვისები, მათ შორის არათუ 12-დან 5-მდე დაყვანა, არამედ პირიქით 12 თვითმმართველობის ქალაქის გაზრდა და ვთქვათ 24 თვითმმართველ ქალაქამდე ჩამოყალიბება იყო თავის დროზე გეგმა და ეს უნდა იყოს ჩვენი სტრატეგია და ჩვენი სამომავლო ხედვები. დელეგაციაში არიან ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ევროპის ქვეყნებიდან ჩამოსული დელეგატები. მისიის მიზანია შევაფასოთ საარჩევნო გარემო და წინასაარჩევნო პერიოდი. გსურს გამოვავლინოთ ყველა ის საკითხი, რომელიც პროცესში ჩართული მხარეებისათვის მნიშვნელოვანია. ჩვენ გვეყოლება გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია მთელი წინასაარჩევნო კამპანიის პროცესში. ასევე დავაკვირდებით პროცესებს არჩევნების დღეს. უკრაინის პრეზიდენტი პეტრო პოროშენკო თბილისის დაახლოებით საათნახევარში ეწვევა უკრაინელ კოლეგას გიორგი მარგველაშვილი უმასპინძლებს და ვიზიტის ფარგლებში ორი ქვეყნის პრეზიდენტები ერთობლივ დეკლარაციას მოაწერენ ხელს. პეტრო პოროშენკო საქართველოს პრეზიდენტთან ერთად სოფელ ხურვალეთში საოკუპაციო ხაზსაც მოინახულებს. იგეგმება პოროშენკოს შეხვედრები პრემიერთან და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან. გურამ როგავა ისაუბრებს დეტალებზე პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე ერთად მოვისმინოთ თემაზე გაკეთებული კომენტარები. ვიზიტი თვალისწინებს ყველა იმ უნიშნელოვანესი საკითხის განხილვას, რამაც ხელი უნდა შეუწყოს საქართველოსა და უკრაინას შორის ურთიერთობების განვითარებას. თანამშრომლობთ და მსჯელობთ იმ საკითხებზე, რაც ორივე ქვეყნის ინტერესში არის, ჩვენსა და უკრაინის ინტერესში. ეს არის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების თემები. ამ მთავრობის
მავნებლური პოლიტიკის შედეგად 5 წელია ორმხრივი მაღალი დონის ვიზიტები არ ყოფილა და ეს არის ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ეროვნული ინტერესების სამართლიანო საქციელად, იმიტომ რომ კარგია ძალიან უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტი და ჩვენ უნდა შევიხოთ ყველა იმ საკითხს, რომელიც ჩვენი ორი ქვეყნის წინაშე დგას. გურამ რო გამამუშაობს თემაზე, გურამ კონკრეტულად რა არის დაგეგმილი ვიზიტის ფარგლებში? ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია მარიამ ორი ბიზნეს ფორუმი, რომელიც გაიმართება ჯერ თბილისში და შემდეგ უკვე ბათუმში. ეს ფაქტი თავად ადასტურებს იმას, რომ პეტრო პოროშენკოს ვიზიტი, როგორც ანალიტიკოსები აცხადებენ, დასრულდება კონკრეტული შედეგით სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებით. უკრაინის პრეზიდენტი საქართველოს ეწვევა უკრაინელ ბიზნესმენებთან ერთად. რაც შეეხება სხვა მნიშვნელოვან თემებს, რა თქმა უნდა, უკრაინისთვის და საქართველოსთვის საერთო პრობლემა არის ოკუპაცია და შესაბამისად პეტრო პოროშენკოს გიორგი მარგველაშვილი პირადად უმასპინძლებს რუსული მავთულხლართების სანახავად სოფელ ხულვალეთში. რაც შეეხება სხვა ღონისძიებებს, უკვე ხვალ საზეიმო მიღება გაიმართება პრეზიდენტის სასახლეში, ასევე პრეზიდენტები უპასუხებენ ქართული და უცხოური მედიის შეკითხვებს პრესკონფერენციაზე, მოგვიანებით კი გაფორმდება ხელშეკრულება, რომელიც სამომავლოდ ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას ითვალისწინებს. პეტრო პოროშენკო, როგორც გითხარით, ეწვევა ბათუმს, ასევე ეწვევა აჭარის გარდა ეწვევა სვანეთს და მასპინძლობას უწევს გიორგი მარგველაშვილი, სწორედ საქართველოს პრეზიდენტის მოწვევით იმყოფება უკრაინის პირველი პირი ჩვენს ქვეყანაში. უკრაინულ დელეგაციას ასევე ყავს ერთი ქართველი წევრი, გიორგი ვაშაძე, მიხეილ სააკაშვილის ყოფილი თანაგუნდელი, რომელიც ამჟამად იკავებს უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩევლის თანამდებობას და შესაბამისად ჩვენ გიორგი ვაშაძემ დღეს გითხრა, რომ მისი ასე ვთქვათ კომპეტენცია იყო სწორედ ბიზნეს კონტაქტების მოძიება და რა თქმა უნდა, ასევე მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ოკუპაციის თემა, რაზეც მან შესაბამისი ინფორმაცია გადასცა უკრაინის პრეზიდენტს. ასევე კიდევ ერთი ფაქტი ექსტრადირების საკითხი, სააკაშვილის ექსტრადირების საკითხი შესაძლოა დაისვას ამ შეხვედრებზე ვრცელდება ინფორმაცია, თუმცა ჯერჯერობით ამას ოფიციალურად საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ჩვენ არ გვიდასტურებენ და ოპოზიცია იმედს გამოთქვამს, რომ მსგავსი ფაქტი არ მოხდება, რადგან როგორც თავად ოპოზიციურ სპექტრში აღნიშნავენ, ამ საკითხის ოფიციალური სახელმწიფო ვიზიტის ფარგლებში განხილვა იქნება სახელმწიფოებრივი სირცხვილი. დაახლოებით საათნახევარში ველოდები ჩვენ პეტრო პოროშენკოს თვითმფრინავს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და მას აქ დახვდებიან როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და ვიცე-პრემიერი ალექსანდრე ჯეჯელავა. მადლობ გურამ რო გავასაუბრობდა პირდაპირ ეთერში. გაზის ტრანსპორტირების ტარიფი გაიზარდა. სემეკის გადაწყვეტილებით ყველა კომპანიისთვის ტრანსპორტირების ტარიფი 1 კუბურ მეტრზე დაახლოებით 1.9 თეთრი იქნება. რაც შეეხება სამომხმარებლო ტარიფს, ამას სემეკი უკვე ხვალ დაადგენს. ნიკა მუკბანიანი განაცხადებს თემას ღია ეთერში. ნიკა გისმენთ. დიახ, სემეკის გადაწყვეტილებით გაზის ტრანსპორტირების ტარიფი 9 თეთრით გაზრდა. შესაბამისი დადგენილება დღევანდელ წხდომაზე მიიღეს და ახალი ტარიფით, რომელიც კუბურ მეტრზე 1.894 თეთრია, თბოელექტროსადგურები და სხვა მომხმარებლები 20 ივლისიდან ისარგებლებენ. მთავარი მიზეზი რითაც წყალმომარაგებისა და ენერგეტიკის მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში საკუთარ გადაწყვეტილებას ხსნიან ტრანსპორტირების კომპანიის მიერ გაწეული საოპერაციო ხარჯებია. თუმცა თავად კომპანიაში აცხადებენ, რომ ფასის მეტ ზრდას ელოდნენ. ახლა მთავარი კითხვაა, გაიზრდება თუ არა ბუნებრივი აირის სამომხმარებლო ტარიფი. საკითხზე სემეკმა ხვალინდელ სხდომაზე უნდა იმსჯელოს. ამ დღეებში ტარიფთან დაკავშირებით კიდევ ერთი გადაწყვეტილება გახდება ცნობილი, სავარაუდოდ გაზის ძველი და ახალი აბონენტებისთვის ერთიანი ტარიფი ამოქმედება. კონკრეტულად რა ცვლილებები მოამზადა ეკონომიკის სამინისტრომ, დეტალები ნახეთ 20 საათიან მოამბეში. მადლობ ნიკა მუგბანიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მკვლელობა თბილისში უზნაძის ქუჩის 117 ნომერში 19 წლის გოგო გარდაცვლილი იპოვეს. მეზობლების განცხადებით, გოგონას ჭრილობა ყელისარისში აქვს მიყენებული. საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 100-მერვე მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. როგორც საზოგადოებრივს ერთ-ერთმა მეზობელმა განუცხადა, გოგონა დეიდას ბინაში იმყოფებოდა. მისივე ინფორმაციით, გარდაცვლილის დეიდა ამჟამად ფოთშია. ის გოგონას მთელი დღის განმავლობაში ტელეფონზე ურეკავდა და როდესაც ვერ დაუკავშირდა, დასახმარებლად 112-ს მიმართა. ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა ბინაში ცხედარი იპოვეს.
დაცვა ქონდა, არ ვიცი ბიჭს, არ ვიცი გოგოს. ხო, ძმისშვილს და რო არ გამოცხადნენ, მაგ შემთხვევაში უკვე ატყდა ის ზარები. მისი ბიძაშვილი არ ვიცი, იმ გოგოს არ ვიცნობ და ძმაკაცი ბიჭი იყო მოსული. მე რომ მოვედი, უკვე ისინი იდგნენ. მეორე სართულიდან აძვრა ის ნიკა ქვია სახელი იმ ბიჭი. დიახ, ახლობელი შევიდა და იმან ნახა. დეიდა რეკავდა და არ იღებდნენ ტელეფონს. დილით ნახეს და მას შემდეგ ეძებდნენ. დეიდასთან დიახ. აქ არის ახლა მისი ბიძაშვილი. დაკარგულია. ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილი ხანძარი ლიკვიდირებულია. განადგურდა 200-მდე კვადრატული მეტრის ფართობი. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს წარმომადგენლის განცხადებით დაიწვა ბაზრის 2 სასაწყობე ადგილი. ადგილზე 10 სახანძრო მანქანა მუშაობდა. ხანძარი გაუჩნდა ნაწილობრივ სასაწყობო მეურნეობას და 2 პატარა ოთახი არის სამაცივრე ოთახი. ფართი არის დაახლოებით 180-200 კვადრატული მეტრი. ადგილზე მობილიზებული იყო 10 სახანძრო სამაშველო ბრიგადა ყველა ტიპის, 50-მდე მეხანძრე მაშველი. ამ მომენტისათვის ხანძარი ლიკვიდირებულია. ხვერპლი დაშავებული არც პერსონალი და არც მაშველებიდან არ აქვს. საიდან გაჩნდა და რანაირად გაჩნდა, ამაზე ლაპარაკი მე არ შემიძლია, სანამ არ იტყვის კომპეტენტური ორგანო დასკვნას. თუმცა პრევენციული თვალსაზრისით, რადგან უკვე მომრავლდა რაღაცა ბაზრობებზე ხანძრები, ნამდვილად იგეგმება ერთიანი შეხვედრა ბაზრის დირექტორებთან და მეპატრონეებთან, სადაც მოხდება პრევენციული ხასიათის ღონისძიებების გატარება, როგორც მინიმუმ შეხვედრის შემდეგ. თურქეთის საავადმყოფოებში ამ დროისთვის ავტოავარიის შედეგად დაშავებული საქართველოს 5 მოქალაქე რჩება. სამშობლოში დღეს გამოემგზავრა დედაშვილი, რომელიც ამბულატორიული ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებოდა. 5-დან 1 დაშავებული, რომელიც ასევე ამბულატორიულ მკურნალობას გადის საავადმყოფო სავარაუდო დღესვე დატოვებს. დანარჩენ 4 პაციენტს კი სტაციონარული მკურნალობის გაგრძელება კიდევ რამდენიმე დღე მოუწევს. მათ შორის არის ქალი, რომელსაც კიდურის ამპუტაცია დასჭირდა, ასევე ანსამბლის ხელმძღვანელი და ოპერატორი, რომელიც რეანიმაციაში მართვით სუნთქვაზეა გადაყვანილი. თურქეთში ავტობუსი, რომელსაც ქართული ცეკვის ანსამბლის ლაპრების წევრები გადაყავდა, ავარიაში გუშინ მოყვა. ამ დროისათვის თურქეთში რჩება ამ შემთხვევიდან 5 საქართველოს მოქალაქე, 2 მათგანი ტრაბზონში, 1 ქალბატონი, რომელსაც ტრამული ამპუტაცია დასრულდა ოპერაციული ჩარევით და ასე ვთქვათ, ამ ანსამბლის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რომელსაც ჰქონდა ნეკნების მოტეხილობა და ეს ორივე მოქალაქე გადის სტაციონარულ მკურნალობას და დაკვირვებას. მოსამართლეთა უვადო დანიშვნის შესახებ რეგლამენტი დამტკიცებულია. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა ის პრიორიტეტები და კრიტერიუმები განსაზღვრეს, რომლის მიხედვითაც მოსამართლეები უვადოდ გამწესდებიან. ლიკა ალელიშვილი თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. თეხ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გადაწყვიტა, რომ მოსამართლეთა შერჩევისას გადამწყვეტი იქნება 2 კრიტერიუმი. ეს არის კეთილსინდისიერება და კომპეტენტურობა. ამასთან იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები განიხილავენ კანდიდატი მოსამართლეების 5 განხილულ საქმეს, ხოლო ამ საქმეების განხილვა შერჩევა კი მოხდება შემთხვევითი შერჩევის წესით. აღსანიშნავია ისიც, რომ უვადოდ დანიშვნა შეეძლებათ მხოლოდ იმ მოსამართლეებს, რომლებსაც მოსამართლედ მუშაობის მინიმუმ 3 წლიანი გამოცდილება აქვთ და ამჯერად დანიშნულები არიან 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით. საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რის შესაბამისადაც შემდგომში შეიცვალა კანონი და დადგინდა წესი, თუ როგორ უნდა გადაინიშნონ უვადოდ მოსამართლეები, რომელთაც უკვე აქვთ 3 წლიანი გამოცდილება საქმიანობის. დღეს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შეიტანა მის რეგლამენტში ცვლილება, რომლითაც განისაზღვრა წესი, როგორ უნდა გადაინიშნონ დასახელებული მოსამართლეები უვადოდ. დაახლოებით 3 მოსამართლე, რომელმაც უკვე მომართა ჩვენ რომ უვადოდ მოხდეს მათი გამწესება, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში, რომ იყოს ისეთი პროცედურები, რომელიც იქნება დეტალურად გაწერილი. ეს არის კეთილსინდისიერების კრიტერიუმი და ეს არის კომპეტენტურობის კრიტერიუმი, რომელიც უკვე ფასდება, უკვე ეს დეტალურად არის რეგლამენტში ჩაშლილი. მოსამართლეებს, რომლებიც 2017 წლის 1 ივლისამდე იყვნენ გამწესებული თანამდებობაზე 3 წლის ვადით და ამავდროულად აქვს 3 წლით მოსამართლედ მუშაობის გამოცდილება, მიენიჭათ უფლება, რომ საბჭოსათვის მომართვის შემთხვევაში მათ მიმართ შეწყდეს შემოწმების შესაბამისი პროცედურა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების ინფორმაციით 3 მოსამართლემ განაცხადი უკვე შეიტანა. აღსანიშნავია ის, რომ საქართველოში სულ 150 მოსამართლეა, რომელიც იუსტიციის საბჭოს მიერ დაწესებულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს.
ვაძლობ ლიკა ალელიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრეზიდენტის შვილის მეგობარი თორნიკე კაჭარავა 15000 ლარიანი გირაოსანაცვლოდ სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლა. ის 15 მაისს ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს და 17 მაისს აკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდეს. ბრალდების მხარე არ იზიარებდა ადვოკატების პოზიციას, რომ კაჭარავა გირაოსანაცვლოდ გათავისუფლებულიყო. ამის მოტივად კი გამეორებითი დანაშაულის ჩადენის ან მიმალვის საფრთხე სახელდებოდა, თუმცა სასამართლომ ადვოკატების შუამდგომობა დააკმაყოფილა. ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და სამართალდამცველების არასწორ ქმედებაზე საუბრობს. სამართლოს გამველოდი ამ გადაწყვეტილებას მე ვთვლი რომ ეს არის სისტემური დანაშაული, უნდა შეიცვალოს არა მარტო ნარკოპოლიტიკა, არამედ თვითონ პოლიციის რეპრესიული მანქანა უნდა შეიცვალოს, უნდა დაინგრეს ეს სისტემა. მე ვთვლი რომ საჭიროა აუცილებლად ფართომასშტაბიანი ამნისტია. ამ ადამიანებს სასამართლო მისცა შესაძლებლობა იგივე პირობებში, როგორც ბრალდების მხარე იქნება, სასამართლოს დაუმტკიცონ მათი უდანაშაულობა. იმედს ვიტოვებთ, რომ კაჭარავას შემთხვევაში სასამართლო მიიღებს გაამართლებელ გადაწყვეტილებას, როგორც ეს იყო თათარიშვილის შემთხვევაში. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ საშემოდგომო სესიაზე ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია მოხდება. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში ინიცირებულია. ავტორების და ინიციატორების სამუშაო დახურული შეხვედრა დღეს პარლამენტში გაიმართა. შორინა ხვიჩია ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. შორინა, გისმენთ. პარლამენტში დღეს გამართული შეხვედრა ამ თემაზე არც პირველი იყო და არც ბოლო იქნება. კანონპროექტის ინიციატორები და ავტორები აპირებენ შეხვედრებს როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ჯგუფებთან. ისინი ეცდებიან ყველა დაარწმუნონ, რომ კანონმდებლობის ლიბერალიზაცია აუცილებელია. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე ჩვენთან საუბარში იმედოვნებს, რომ კანონპროექტის მიღება საშემოდგომო სესიაზე უკვე შესაძლებელი იქნება. მისივე განმარტებით, ეს არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს ნარკოტიკების გასაღების ლიბერალიზაციას და პირიქით, მისი თქმით, ცვლილებები მიმართულია უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ. ცვლილებების ასევე მნიშვნელოვანი ნაწილია ისიც, რომ ნარკოტიკის მოხმარება არ დაისჯება სისხლის სამართლის კოდექსით, ანუ მომხმარებელი არ მოხვდება ციხეში, რაც არაერთი აქციის და პროტესტის საფუძველი გამხდარა ამ დრომდე. ამ პროცესებში ჩართული ორგანიზაციები იმედოვნებენ, რომ მხარდაჭერას მოიპოვებენ დეპუტატებისგან და მიაღწევენ იმას, რომ ნარკომომხმარებელი ციხეში არ ხვდებოდეს, რადგან ამ პრაქტიკამ წლების განმავლობაში დადებითი ზეგავლენა საერთო პრობლემაზე ვერ მოახდინა. პარლამენტში უმრავლესობაში იმედოვნებენ, რომ ამბობენ, რომ ლიბერალური გზით სვლა აუცილებელია, თუმცა ნაწილი ამ პროექტის ზოგიერთ ნაწილს არ ეთანხმება, თუმცა საბოლოოდ, როგორც აკაკი ზოიძე ამბობს, მნიშვნელოვანია სწორედ ამ ფორმით იქნას დამტკიცებული კანონპროექტი, რაც ინიცირებულია და რაზეც უკვე ვისაუბრეთ, უფრო მეტს რაც ცვლილებები იგეგმება კანონმდებლობაში. მოამბეში 8-ზე კი ამბობთ. მადლობ შორენა ხვიჩია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს სხდომა დასრულდა. სამუშაო შეხვედრაზე ბორდის წევრებმა რამდენიმე საკითხი განიხილეს. მსჯელობა მიმდინარეობდა ახალ სეზონთან და ტექნიკის გადაიარაღებასთან დაკავშირებით. გრიგოლ გოგელიას განცხადებით, ტექნიკური გადაიარაღების პროცესი დაწყებულია, ასევე მიმდინარეობს გზადება ახალი სეზონისთვის. იყო საუბარი ახალ სატელევიზიო ეთერთან დაკავშირებით, ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ამ წუთისათვის პრინციპული გადაწყვეტილება თუ როდის ჩაეშვება ახალი ეთერი საზოგადოებრივი მაუწყებლისა, ჯერ არ არის გადაღებული გადაწყვეტილი, იყო რამდენიმე სავარაუდო თარიღზე საუბარი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო HR სამსახურის გარკვეული პოლიტიკების ნაწილი, თუ როგორ გააგრძელებს საზოგადოებრივი მაუწყებელი შემდგომში HR მიმართულებით მუშაობას, როგორი პროცედურები იქნება დაცული, როგორი ახალი წესები შემოვა საზოგადოებრივ მაუწყებელში. თავარი პრინციპი ამოსავალი არის ის, რომ ესე იგი თითოეული ჩვენი პროდუქტი თუ სხვადასხვა ტიპის მომსახურეობა იყოს მაქსიმალურად ესე იგი დასრულებული, რომ იქ მომუშავე ადამიანებმა ზუსტად იცოდნენ რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ, ვისთან კოორდინირებენ, იყოს ტექნიკურად გამართული და ტექნოლოგიურად გამართული და ამ პროექტებს გქონდეთ საკმარისი მარკეტინგული კომუნიკაცია ჩვენ მომხმარებელთან, რომ მათ გაიგონ თუ რას ვთავაზობთ, რატო ვთავაზობთ. ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონის ბრავო ასეულმა დაზვერვის და გვარდიის სწრაფი რეაგირების ოცროლებთან ერთად გეგმიურ სწავლებაში მიიღო მონაწილეობა. სწავლება ქართველი მშვიდობის ყოფილების მიერ შემუშავებული გეგმით განხორციელდა და მიზანს ჩხრეკის დროს საკონტროლო გამშვებპუნქტზე თვითკვლელი აფეთქების შედეგად დაშავებულთა ევაკუაცია წარმოადგენდა. 23 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები პირობითად დაშავებულის ევაკუაციის, სწრაფი რეაგირების და უსაფრთხოების სხვა ელემენტების შესრულებაში ვარჯიშობენ. ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონმა შეასრულა სიტუაციური სწავლება, თვითკვლელის აფეთქება, ICP-ზე, თვითკვლელის აფეთქებაზე რეაგირება და დაშავებულთა ევაკუაცია. აღნიშნულ სწავლებებს საკმაოდ ხშირად ატარებს ქვედანაყოფი, რომელსაც ასრულებს საკმაოდ წარმატებებით.
თბილისში თანამედროვე და მასშტაბური მუნიციპალური ავტობაზა აშენდა. დღეიდან მუნიციპალურ ავტობუსებს 3 ავტობაზა მოემსახურება. 6 ჰექტარზე განთავსებული ბაზა მოიცავს ადმინისტრაციულ შენობას, პანორამულ ხიდს და გამშვებ პუნქტს, სერვის ცენტრებს, საწო გასამართ სადგურებს, სამრეცხოებს და სხვა დამხმარე ნაგებობებს. ბაზა უახლესი ინფრასტრუქტურითაა აღჭურვილი. დღეიდან გაიხსნა ახალი მუნიციპალური ავტობაზა, სადაც განთავსდა 153 ერთეული ახალი მანის მარკის ავტობუსი. მნიშვნელოვანია, რომ დღეიდან უკვე აღნიშნული ავტობაზა მოემსახურება და ყველა ავტობუსი მოემსახურება იმ ძირითად მარშრუტებზე ჩვენს თანამოქალაქეებს, რომელიც განსაზღვრულია ამ ავტობუსებისთვის. კონტროლდება თუ არა საქართველოში ლიფტების უსაფრთხოება? ეს საკითხი აქტუალური რამდენიმე დღის წინ თბილისის ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში მომხდარი ინციდენტის შემდეგ გახდა. გვანცა გავაშელი დაინტერესდა, როგორ ხდება სფეროს კონტროლი. დეტალებით ისახლა მოამბის პირდაპირ ეთერში გვერდება, გვანცა გისმენთ. საქართველოში სულ 17,000-მდე ლიფტია და როგორც სპეციალისტები აცხადებენ, მათგან 70-80% გაუმართავად მუშაობს. ლიფტების შემოწმების ვალდებულება საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურს ეკისრება, ოღონდ ეს მას შემდეგ, რაც მათ წერილობით მოქალაქეები და ამხანაგობები მიმართავენ. უნდა ხდებოდეს თუ არა სისტემატურად უსაფრთხოების ნორმების განსაზღვრა და ლიფტების შემოწმება. საკითხი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც რამდენიმე ინციდენტი დაფიქსირდა. ერთ-ერთი შემთხვევის შედეგად 9 წლის გოგონა გარდაიცვალა და თემაზე უკვე დაწყებულია გამოძიება. რა რეკომენდაციები აქვს სპეციალისტებს და რას მოითხოვენ ისინი? დეტალებს 8 საათიან გამოშვებაში შემოგთავაზებთ. მადლობ გვანცა გავაშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორეის ნახევარკუნძულზე ვითარება ისევ დაძაბულია. ჩრდილოეთ კორეის ბირთვული ამბიციების შესამცირებლად სამხრეთ კორეა დიალოგის გააქტიურების სტრატეგიას ირჩევს. სამხრეთ კორეის პრეზიდენტს ჩრდილოეთთან უფრო მჭიდრო ჩართულობა სურს. სეული ფხენიას მოლაპარაკების დაწყებას თავაზობს. ჩრდილო კორეის მიერ ბალისტიკური რაკეტების გაშვებას მეზობელი სახელმწიფოები საფრთხის შემცველ მოქმედებად აფასებენ. კორეის ომის 1953 წელს დასრულდა, თუმცა მხარეებს შორის სამშვიდობო შეთანხმება გაფორმებული ჯერ კიდევ არ არის. გივი ბარამიძე ამბობთ. კორეის ნახევარკუნძულზე არსებული კრიზისის დასარეგულირებლად სამხრეთ კორეა ახალი ინიციატივებით გამოდის. სეულმა ფხენიანს სამხედრო სფეროში მოლაპარაკებების დაწყება შესთავაზა. თუ ჩრდილო კორეა დათანხმდება, ეს 2015 წლის შემდეგ უმაღლეს დონეზე მოლაპარაკების პირველი შემთხვევა იქნება. სამხედრო დემარკაციის ხაზზე მზარდი სამხედრო დაძაბულობის გამომწვევი მტრული მოქმედებების შესაჩერებლად თავდაცვის სამინისტრო გამოდის ინიციატივით, რომ მოლაპარაკებები 21 ივლისს დემილიტარიზებულ ზონაში გაიმართოს. მოუწოდებთ ჩრდილოეთს ჩვენს შეთავაზებას სამხედრო საკომუნიკაციო ხაზის აღდგენით უპასუხოს. სეულის კიდევ ერთი ინიციატივა ომის დროს გაყოფილი ოჯახების კვლავ გაერთიანება. გეგმის თანახმად, თუ 1 აგვისტოს მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდება, ოქტომბერში შესაძლოა უკვე პროგრამის განხორციელებაც დაიწყოს. ორი შეთავაზება არის გადაუდებელი საჭიროება, რომ მოხდეს დაძაბულობის შემცირება და ორ კორეას შორის თანამშრომლობის უზრუნველყოფა. კორეის ნახევარკუნძულზე მშვიდობა ორმხრივ ურთიერთობებს გააძლიერებს. ფხენიანის პოზიცია ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ჩრდილო კორეა სარაკეტო პროგრამის შეზღუდვაზე ჯერჯერობით უარს არ ამბობს, რაც გაეროს რეზოლუციების დარღვევა და მეზობელი სახელმწიფოების შეშფოთების საგანია. ჩრდილო კორეის კრიზისის გადაწყვეტაში შეერთებული შტატები ჩინეთის ჩართულობას ემხრობა. ვიმედოვნებთ, რომ ჩრდილო და სამხრეთ კორეას შეუძლიათ იმუშაონ და შექმნან პირობა, რაც შიხურ მდგომარეობას გაარღვევს და დიალოგსა და კონსულტაციებს უზრუნველყოფს. ასევე ვიმედოვნებთ, რომ საერთაშორისო საზოგადოება კონსტრუქციულ როლს ითამაშებს. ჩრდილო კორეის საკითხზე მსჯელობენ დღეს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები. ევროპელი დიპლომატები კრიზისის პოლიტიკურ გადაწყვეტას ემხრობიან. ვიმსჯელებთ, რა შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ კორეის კრიზისის დასარეგულირებლად, რაც დიპლომატიურ და პოლიტიკურ ჩართულობას გულისხმობს და სამხედრო აქტივობას გამორიცხავს. პოლიტიკური პროცესი შესაძლოა გართულდეს, რადგან ჩრდილოეთის სამხრეთისგან გაქცეული ადამიანების რეპატრიაციას და შეერთებულ შტატებთან ერთად სამხედრო წვრთნების შეჩერებას ითხოვს. საქართველოს კლავჭიდელთა ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი ვახტანგ მუსელიანი რამდენიმე სპორტსმენთან ერთად სოსო ჯაჭვლიანს და საქართველოს სპორტის სამინისტროს ახალი ფედერაციის უკანონოდ შექმნაში ადანაშაულებს. მათი განცხადებით, ჯაჭვლიანმა სპორტის სამინისტროს დახმარებით უკანონოდ შექმნა ახალი ფედერაცია. ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს თავად სოსო ჯაჭვლიანი და აცხადებს, რომ მზად არის ყველა შეკითხვა სასამართლოში უპასუხოს. მთელი გონება და სული იქითკენა, რომ გუნდი შექმნათ კარგი და ვიბრძოლო და დავიცვათ ჩვენი პრესტიჟი და უცხოდ გვიცხადებენ, თქვენ არ ახართ. ძველი ფედერაცია გაუქმებულია, თურმე შექმნეს ახალი ფედერაცია, ალტერნატიული ფედერაცია
და ძველი ისტორიული, რომელიც მე ამერიკელებმა შემაქონებინეს ჯერ კიდევ კომუნისტების დროს, თუმცა სპორტის სამინისტროსთვის არაფერი არ არის. ჩვენი სპორტსმენების მოთხოვნა და ძველი გამგეობის წევრების, რომ დაბრუნდეს ძველი ფედერაცია, ჩვეულებრივად რიცხვი როგორც მუშაობდა, ისე განაგრძოს მუშაობა, დაბრუნდეს დაფინანსება ძველ ფედერაციაში და თუ ეს ჩვენი პირობები, რაც ჰქონდა, ის ძველი პირობები არ დაგვიბრუნდება, სპორტსმენები არ მივდივართ მსოფლიო ჩემპიონატზე. თუ მათ გააჩნიათ პრეტენზიები ფედერაციასთან დაკავშირებით, თანხებთან დაკავშირებით, ამისთვის არსებობს პროკურატურა, სასამართლო და მე მზად ვარ გავცე ყველანაირ კითხვაზე პასუხი. არ შეიძლება ქართველებმა და ძალიან დიდი სირცხვილია და სპორტსმენებმა ერთმანეთს ესე ტალახი ვესროლო. აღიარება მივეცეთ ახალ ფედერაციას, ვინაიდან როგორც მოგეხსენება, ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ჩვენი აღიარების არისო, ფედერაცია უნდა იყოს საერთაშორისო ფედერაციის წევრი, როგორც მსოფლიო, ასე ევროპის. შესაბამისად, გადაწყვეტილება ვინაიდან იყო მიღებული, რომ უკვე ახალი ფედერაცია იყო ამ ორგანიზაციის წევრები და ვინაიდან ჩვენი პრეროგატივა იყო, რომ სპორტსმენები დაგვაფინანსებინა, ზუსტად ის სპორტსმენები, რომლებიც დღეს იღებდნენ მონაწილეობას, აღნიშნული ახალი ფედერაციით იმყოფებოდნენ ევროპის ჩემპიონატზე და საკმაოდ წარმატებულადაც გამოვიდნენ, ერთ-ერთი წარმატებული გამოსვლა იყო. ამიტომ მიკვეს დღეს რატომ მოხდა ამის პრობლემა. საბავშვო ევროვიზია ცნობილი ქართველი და უცხოელი შემსრულებლები ბლექსი არენას სცენაზე, ელექტრონული მუსიკის და ფოლკლორული მუსიკის ფესტივალები. პროექტების ხელმძღვანელებმა ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია გააცნეს. პროექტის ფარგლებში საქართველოს აგვისტოს თვეში მუსიკალური ჯგუფი ჯიპსი კინგი და სეულის ამერიკელი ვარსკვლავები ერიკ ბენედი და სელო გრინი ეწვევიან. განსხვავებული იქნება საბავშვო ევროვიზიაც. პროექტი დახონძული იქნება როგორც ქართველი, ასევე უცხოელი შემსრულებლები და თვითონ გეოგრაფიაც დივერსიფიცირებულია მთელი ქვეყნის მასშტაბით. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ეს პროექტი ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდას და რაც თავარი იმიჯის ამაღლებას. მაქსიმალურად ვიმუშავეთ იმაზე, რომ კალენდარი მრავალფეროვანი ყოფილიყო. აქ წარმოდგენილი იქნება კლასიკური შედევრები, კლასიკური ქართული საესტრადო კონცერტები და ასევე უცხოელი ვარსკვლავების მიერ გამართული ღონისძიებები. ვფიქრობთ, რომ სხვადასხვა გემოვნების ქართულ და უცხოელ მსმენელს დავაკმაყოფილებთ. ჩვენი თხოვნა იყო, რომ ჩვენ გვინდა ძალიან განსხვავებული შოუ, გვინდა რომ ეს იყოს დასამახსოვრებელი ღონისძიება და აქედან გამომდინარე პრინციპულად ისიც მოვითხოვეთ, რომ გარკვეულწილად გადაიხედოს სამიზნე აუდიტორია. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მაგრამ შეტაბებით ნახვამდის.